ვისვრი. აი იქ სადღაც 35 მეტრი იქნება, ხე რო დგა. თუ სამიზნეს ვერ აღითქვამთ, იქ მაქვს ჩამოკიდებული სამიზნე. ანუ ეხლა აქედან ვესვრი სამს და ვნახოთ როგორ მუშაობს. ნუ შეიძლება ცოტა ახლოს მივიდე, ეს ალბათ ერთი 40 მეტრი იქნება, მივიდეთ ერთი 5 მეტრით ახლო. რომ ზუსტად 35 მეტრი იყოს, აი აქ. აქედან ვესრულთ. ეხლა ამას გავტენი. ანუ ჯერ ჩავდებ. რა? ჯერ ჩავდებ ჟაკანს, ანუ ჟაკანს ყველაზე ბოლო ისვრის, მერე ჩავდებ კარტეჯს. კარტეჯს ქართულად ფინდიხი ქვია და მერე ჩავდებ სამ ნომერს. აი ეს. ეხლა გადავტენი და დავსხოთ. ყურების ის დაცვა არა მაქვს, აი დამავიწყდა. უფრო სწორედ ხო, წამოღება დამავიწყდა, არა უშავს. მაგრამ თუ ეგეთ რამეს აკეთებთ ხოლმე, ყურები დაიცავით აუცილებლად.